საინტერესო კვირეულის შესახებ უნდა მოუყვეთ ახლა მაყურებელს, რომელიც სულ ახლა ხანს დასრულდა და რომელიც ანტიბიოტიკების მოხმარებას ეხებოდა და კუსა ამირანაშვილი მოგუყვება ამის შესახებ უკვე დეტალებს. გამოიყენე ანტიბიოტიკები ფრთხილად. ამ სლოგანით მსოფლიოში ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის პირველი კვირეული იმართება. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის ინიციატივას წელს საქართველოს უერთდება. და დაავადებათა და კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი რიგ ღონისძიებებს ატარებს. ამ კვირეულის ფარგლებში ტარდება სამდღიანი კურსი ექიმებისთვის, ჯანდაცვის პირველი რგოლისთვის. მათ ჩაუტარდებათ ლექციები ანტიბიოტიკების რაციონალური გამოყენების შესახებ. გარდა ამისა, ჩვენ გამოეცით ეს წიგნი, ვთარგმნეთ. ეს წიგნი გაუადვილებს მათ მკურნალობის პროცესის ჩატარებას და ასევე ემსახურება ამ რაციონალური თერაპიის გამჯობესებას. ანტიბიოტიკების ეფექტურობის კლება მთელს მსოფლიოში საგანგაშოდ მადულობს, რაც საფრთხეს უქმნის ინოვაციური დაავადებების მკურნალობას. თუ სტატისტიკის მიხედვით ვიმსჯელებთ, მხოლოდ ევროკავშირის ქვეყნებში რეზიდენტული ბაქტერიები ყოველწლიურად დაახლოებით 25,000-მდე გარდაცვალების შემთხვევას იწვევენ. მთელ მსოფლიოში არის ეს ძალზე მნიშვნელოვანი პრობლემა, იმიტომ რომ გაჯერებულია მოსახლეობა ანტიბიოტიკებით. ამან გამოიწვია ის, რომ მიკრობები შეეჩვიან ანტიბიოტიკებს, გახდნენ რეზისტენტული, ანუ რეზისტენტული ეს იმას ნიშნავს, რომ ანტიბიოტიკი მათზე ახალ მოქმედებს და არის ძალიან სერიოზული საშიშრება, რომ 21 საუკუნეში ჩვენ დაუბრუნდებით იმ ერას, როდესაც ანტიბიოტიკები არ ეხო. ანტიბიოტიკებისადმი ეფექტურობის კლებას აჩქარებს როგორც ანტიბიოტიკების არასწორი და ჭარბი გამოყენება, ასევე ინფექციების პრევენციისა და კონტროლის არასათანადო ზომები. ანტიბიოტიკების, ასე ვთქვათ, რეზისტენტობის საწინააღმდეგოდ რა შეიძლება გაკეთდეს? ერთი, როგორც გითხარით, გაკაშება, მეორე აცრები და მესამე, ამას დიდი სიამაყით ხას გავსვამდი, ეს არის ბაქტერიოფაგები. პერიოდულად შეუნაცვლოთ ანტიბიოტიკებს ბაქტერიოფაგები, ესეც კიდევ ერთი ნაბიჯი იქნება აი ამ პრობლემის მაქსიმალური გადაწყვეტისთვის. ანტიბიოტიკების შესახებ ინფორმირებულობის პირველი კვირეული 16 ნოემბერს დაიწყო და 22 ნოემბრამდე გაგრძელდება.